ბოდიში. არა, ყველა ლუკასთან ბოდიშს ვიხდი. დივა? ბაზარი არის. დივაო ვინ თქვა? არა, ყველა ერთნაირი გოგო. შეყვარებულები ყავთ, არა. წერა, ისწავლე, ბექა, ძელი, ხო. შეყვარებულები ყავთ. კი. ევას ევა ეს ხატავდა. ევას ახლა ვაფშე გამოვაყენე. რამდენი წელს მე 17-ის ვარ. ნუ მე თათუ. გოგო, ნუ ლაპარაკობ ხმებში დავიტანჯე. რა. მე 17-ის ვარ და ელენე 16-ის ხდება. მაშალა, მაშალა, შალა, შალა, მაშალა. თქვი ძმაო. მე მე რაო? დავბზუში ვცხოვრობ თქვენ სად ვცხოვრობ თქვენ სად ცხოვრობთ? ჩვენც მანდ ახლოს. მარი ციმბირში. მარი დაექრაშე მარი. ხო და ეხა გადაგექრაშოს. მარი გამექრაშა. არა ხასიათი და ისე. მარი ხასიათი. რა რა ხარ? მადლობა. ზვაბზუ საჯო. ნია რატო? ქურდო. ქურდო. რას ვქურდობ ბიჭო? ჩემი ქურდობა არ გაიშვა არსად. ზვაბზუ სად არის? ვინ სად არის? ზვაბზუ. ეგ რა არის? მე რა ვიცი, პირველად გავიგე. რა გვქვიათ სამივეს? სამივეს ერთად არ გვაქვს საერთო სახელი. მარი ელენე ნია. მარი რატომ ასეთი გოგო? ხო მე ძალიან გთხოვ წერა ის სანდრო მარის კი არა და მარი ვიღაცას დაექრაშა. აუ ხო ეგ განაბობს. ვინ? მარი ძალიან გთხოვ ან გადაჯექი ან ხასიათი გამოისწორე. მან ძალიან აბა რა ქურდული კარგად ვარ ძალიან. მაშინ წესი არ ვარსკვლავები გახატია. აა უი მე არა უშავს მოსულაო. ეგ ჩემი პიჟამასია. აქედან იქით არ მოსულა ხო? ბაზარი არაა. მარის მაინც მეყვა. იცის ბავშვობა. ხო მარიო? რა? დაჟე ხო მეკითხება? აუ პროსტა დაჟე როგორ გაბედე? მე რამდენჯერ უნდა არა არ მაინტერესებს რა ბოდიში რა ბოდიში. დაიცა, დაიცა, დაიცა. რა. კარგი ძმა. ელენე გული გვანახე. არა. ნიმაგურა. კაი სანდრო ხო? დაჟე ეკითხება. რა ლამაზი თმები გაქვთ ყველას, მადლობა. ვისნობთ. საერთოდ პირველად გავიგე შენი თმა რა ლამაზია, მადლობა. რომლით? მე იცი ვინ ვარ? იცი ვინ არის? ალექსანდრეს იცნობთ? კი, რამდენიმე ალექსანდრეს ვიცნობ, გააჩნია ვისი ამბობ. ძეტკა. გამარჯობა. გადი ეხა. სანდრომ ძეტკაო. გადი ეხა, მე არ მიყვარხარ, გადი. არა. შემოსი. გადი ეხა. სანდრო ხედავ, ყველას კუკუს ეძახის რა. არ ვეძახი, მარტო წახის და შენ გეძახი. ცომაიას კი. ნათესავია. გადი გოგო. ვა ნია. ეს ვინ არის? ელე ბოდიში ხო არ გეწინა? არა. აა, სანდრო. სულ ესე ხართ მგონი. ბეთქეს იცნობ არა. გიორგის იცნობთ. თავი დამანებეთ რა. მარის რაო? მარი მაღლობზე ზის კი. აუ სანდრო. სანდრო. ნატარი ვა ლამაზმანია. ვინ არის ნატარი ლამაზმანი ქალო? მე რა ვიცი, მე რას მეკითხები? შენ გეუბნება, იციო ვინ ვარო? აა. ლექსოს და თემოს. ორი წამით და გეტყვით. არ ვიცი, არ ვიცნობთ ესე. არავის აღარ ვიცნობ. სალამი გოგო. აუ, ეხა ეს ხო, всё. აუ რა სანდრო ციცინო ვარ. ბიჭო, ის გადაგეკეთებინა იუზერნეიმი. მიყვარხარ, მადლობა. ბარო. წადი დაიძინე ქალო, არ მეძინება. აი ქალო რა არის ეხა? ხო მე რა ვიცი? ანუ რავი. რომელი შენი დაქალია? ძალიან გამაღიზანებელია პროსტო. რა ხარ იაშ? What's cooking? Good looking. მე ელენე ვარ. რა ქვიათ? ხუთა. ხუთა. პატარა მომავალი. შენ უკან რო დგას ეგ გოგო ცეკვის. რანაირად დავაჭირო ეხლა ინას კბილი ეს რო ესეც დაწერს კაცო. ამიტომ ეზიზღება კაცები. შენ უკან რო გოგო დგას. ერთი წამი ნია. მქონელები ხართ ერთმანეთის. არა, მე არ ბიძაშვილები. ცეკვა სკოლაში აქ ეს მაქვს მაგნოლია. ბოლოში რო ეგ მარი ყველაზე ძალიან ლამაზია. გავიკუტე. How much? მალაზე. Cooking with Nia. მე არის ბიჭო თავი. აი, მე მაქვს სხვა შორის რაღაცა ვიდეოები, სადაც ვამზადებ ძალიან ხო ძალიან გემრიელად ვამზადებ. კი, ამზადებ. აუ, მარის სადაურები ხართ გურულები? ო, საიდან ხართ გოგოებო, გურულები. მარი ლამაზია, მარა ტვინი არ აქვს. რამდენი წლის ახლა მარტო ცოტა. მაგრამ ბიჭო, შენ რანაირად ლაპარაკობ, ე? დავანებეთ ხო? გოგო ვინ არის ტელეში რო არის ჩამძვრალიო, ის შეყვარებულს წერს. არა, მე პირველზე როა ყველაზე ლამაზია დამიქრაშაო. პირველი რო პირველივე რომელი ვარ? მასკები შენ ხარ არა პირველი. ის ვა. და გაისწორე ეს. მე არ სწორდება, მარისნაირი უჯიშოა. აუ, აუ, შენ მოგარტყა ეხა რა. არ ვიცი წამო შენ. უჯიშო შენ ხარ. მია რომელც მია. მე რა? მე ვარ ნია. აიფონ ახ, იმედს ახის მიწა. არ გამეცდობით არა. არა. ძოლის არის წინა წინა პლანზე ორივე გოგონა. ორივე გოგონა. ნამდვილად გურგენიძე ვართ ორივე. იასნა. რა მამა ცაცა დიდგორი მარა დაქალები ხართ, დაქალები არ. დიდგორიან მარად უნდა გახდე რა შუაში ერთმანეთთან. მე არ ვარ ლამაზი ხალხო იმინა. რაო? მეც გურული ვარ სასიამოვნო. ხალხო ამათ ამათ რო ეუბნებით. ვერ გავიგე ლუკა არ არის ლამაზი? შეყვარებული ყავს, კი, ბოლოს შეყვარებული ყავს. გურიაში სად ცხოვრობთ? გურიაში არ ვცხოვრობთ, მაგრამ აი, გაიხარეო ეს რო ღვთის მადლობას. ეხლა ნი დაბლოკე ეს რა უზნელობას წერს პროსტო მე დავბლოკავ მაცა. ვინ? მერე ყველა კომენტარს ვერ ვხედავ აქ და შეგიძლია როცა გაქვს მოდერი დაბლოკო. სახელია ბიჭის რა. წაშკეჩი არ ვცხოვრობ. გორაბერეჟულში ვცხოვრობთ, გვაქვს სოფელი ჩვენ. გურიაში. ჩაყლაპეთ ეგ თორე მას მერე ხმები ისმის. ამან რა დაწერა ვერ გავიგე. ნიას ინსტა დაწერეთ. არა. მითითებული. სალამი, გამარჯობა. ბიოში მიწერია. რა მშვიდიელე. აი მე უკან არ მაფოლოვებ არავის და რა დამიწერა გამაფოლოვე. ბიოში? აბა ინსტაზე რომელი დამამატებთ? არც ერთი. აუ ცოტა ხანი პირი გააჩერდა. აი ახლავე. მეც ნია სასიამოვნო. ქვია. Hello bio. სდარავად გოგოებო, სდარავა. არა. აი ეს ის აუ შენ ყუთელი ხარ. ტელეფონს შეერკვევით. შოყა რომელს არ ყავს. ყველას ყავს. გააქნევ. არა, არ მყავს. მათე, ალო, კალიასკი რა ხარ? არა, მათე მაგას ტონი უხვდება. არ მეზარეო. ასაკი. ნია ძალიან ლამაზი ხარ. მადლობა. მაგრად რა თქმა უნდა შენ. მაგრად. შენ ის რატო პრაწავს თვალებს? დაიძინე. წამო რა ხვალე თამაშზეო. არ ვიცი. ანე მარიას მარტო გამოშვება არ მინდა და სავარაუდოდ წამოვალ. წამო რამ არ მე თამაში და ვერ გავიგე. აქ ჩვენ საზოგადოებას ვერ ხედავ? იცი რა არის, ჯერ დივა ჩანს და მერე სხვები რა. მე არ მიჭირს. მე ოპა ხო, მათე. რომელი მანქანით ვართ X6. ეს ესეთი ლამაზი რატო? ბუგატი მიყვარს, ოღონდ ძველი ინსტაზე დამატებით. მითითებული მაქვს მე იმაში. არ დაგამატებთ, მაგრამ მითითებული მაქვს. კაბრიოლეტი. აი ბუგატი მიყვარს, ოღონდ კაბრიოლეტი. კაბრიოლეტი მიყვარს. არა, ბუგატი? თუ ცხენის ლოგო რო აქვს? დიო. ეგ ისაა მუსტანგი. მუსტანგი. ამოდი. სან მიყვარს მუსტანგი? დიას. მუსტანგურად რა თქმა უნდა. უკანა არა. ნია შენ თავთ ხალხი სად არიან? თქვენ ფაფუ? რა ვიცი, მე არ ჩან. ტელეფონი. ელენე შენ როგორ გამოგტოვებდიო? ხო, რა ვიცი, რაღაც ვერ დავინახე აქ, რო წამოხვალ თ. თუ ვერ დაინახა. ხო, თუ ვერ აღმაშენებელი გევასება ელენე? კი. ცხენის ლოგო. კი, ორი კვირა. კი. რაო, ორი კვირა არ გამართლდა? ენა პერიოდში დაატიე, აქ არის. მარე შენზე ამბობს. აქ არის ბიჭო, დებილი. ჩემი არა და იმისი კი. აი მე რომ იმეშ რომ მაგ მათეს ერთხელ ერთხელ. რამდენი წლისები ხართ? 17-ის, 16-ის ხდება, ესენი ორია. ნუ მე 18-ის ხდები მაშინ. მე 16. ხო და გამართლდა ჩემი წინასწარმეტყველება თუ რა? არა. არა. არა, აი. არა. მარია ჩვენ აი. ბეჭედი. აი, ა. რა ლამაზი ხარ ხო ბიჭო? აა, მადლობა. აი მეგობრებო, აი. ბიჭო, ხუთი ჭამ, რა ლამაზი ხარ? გამარჯობა, გამარჯობა. 1 საათი. მოდი ნახო. აი, პროსტო ახლა რა ჩავარტყა? ის აი მე მეზეზღებიან აი პროსტო ეგეთი. აი არა, 10 არის სწორი. რომ მაქვს თუ გენ? აი არა, აი არის სწორიო. აა, მაშინ მე 30-ის ვხდები 12 წელში. მე 12 წელში არა წელს ვხვდები 18-ს. კაი, რომელი? შო 30-ს ხვდებიო 12 წელშიო. მერე? ხო და მე ვთქვი, მარი გაჩერდი რო არ იცი ძალიან რთო. აუ, ნია, ეხლა ლაივში ვიყოთ, იცი რას გიზავდი? ჩემი მიჯნურა სადაა უკანზის. არის. ერთი მოდო არ ყოფნის მე მგონია. არ არიან ანუ. არ არიან ანუ. სად წავიდა? იქით არის გასული. მარის ნუ ეიაზებით. ბიჭო. ხო. აი რომ რა დაძაბა. კუმპივის კაი. რამდენი წლისები ხართ? 17-ის, 15-ის, 15-ის წავედი ახლა მომზადდა ხვალისთვის. მედიტაცია მჭირდება და სტრიკ არ ჩამ. ეს ის თამაშობს? სტრიკს მე კი არა შენ აქ და დაგერხევა. ესეც თამაშობს? ხო, აბა. ეს კაპიტანია. აა, ის გუნდით ამის გუნდით აა, გასაგებია. მე ვარ ალექსანდრე, ეჭვი არ მიპარება რომ შენ ხარ ალექსანდრე. მარი ძალიან იკვანწება. მაიაზე ამბობს. აუ, აა, ნუ აკრაჭუნებთ. ტელეფონი ვერ ისვალა. თათიას იცნობ გაბუნიას არა. მოგწონს? რომელი ყველა მოგწონს? მე ვარ ალექსანდრე, როგორ ხართო? კარგად, მადლობა. რა ლამაზები ხართ, სამი ცოლად გამყვევით. სამი გამომყვევით. შეიხი ხარ? დივა ეს კაპიტანია მომეწონა, აბა გაკოცეთ და ხვალამდე. აბა თქვენ იცით, მიდი მეც. უკან გოგო რა ლამაზია. კი, უკანა გოგო ნამდვილად ძალიან ლამაზია. ახლა დუდუკებით არ ვიცი, მაგრამ ჩვენ რო იქ გავსხდებით, ხო იცი. კი. აუ იმე, არა, არ ვიცნობ ლუკა. ბარო გოგოებო, ბარო, ბარო. ნავა. სამივე ერთმანეთს ლამაზები ხართ, მადლობა. ნაკრების როა, ქალების რაო? რა გამომყვევით? აი მე ვართო. სიმაღლე რამდენი ხართ? 65. მე? მე რამდენი შენც ეგრე იქნები. ლამაზები ხართ სამივე, მადლობა. მე ოთხეც ჩართეთ უკან არის ნია მარა. ნია მარია ელენე. რაო? არაფერი. ხორცი ამომიღო, რა გინდა? მეგობრის ტელეფონით ვართ. დააბლოკეთ. დააბლოკე? ვინა? ლაშაო თუ რაღაც. რაში? როგორ არ დააბლოკე. ყოჩაღანა. კაი. საღო სანდრო. გამარჯობა. ისეთი ლამაზი სანდრო! პირველი რო ხარ ლამაზი გოგო ხარ დაიცადე. პირველი რომ გამარჯობა, ვიღაც ანდრია ხუროშვილი. ეს ვერ წაიკითხებთ ხო? რა? ეს წაიკითხე ორი წუთი. რა? და ბოლოს დააბლოკე, რო წაიკითხა, მე დააბლოკე. ეხლა კი გეტყოდი სათქმელს, მაგრამ შენ იეჭვიან. შენ არ იეჭვინა შენი.